კოალიცია მედიის ადვოკატირებისთვის გლობალ ტივისთვის რეტრანსლირების არაპირდაპირ გზით აკრძალვის შესახებ თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას ეხმაურება და საქართველოს მოსახლეობისთვის მედიის ხელმისაწვდომობის შეზღუდვის საფრთხეზე საუბრობს. როგორც კოალიციის განცხადებაშია ნათქვამი, გლობალ ტივის სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულება სატელიტური ანტენების დემონტაჟის გარეშე ვერ შეძლებს. მათი განცხადებით სასამართლოს გადაწყვეტილება უკანონოა და უკან გადადგმული ნაბიჯია. კოალიცია მიიჩნევს, რომ მსგავსი გადაწყვეტილებები შეიცავს მომხმარებელთა უფლებების უპრეცედენტო დარღვევის, კერძო საკუთრების ხელყოფისა და მრავალფეროვან ინფორმაციაზე წვდომის შეზღუდვის საფრთხეს. კოალიცია იწყებს ადვოკატირებას, რომ არსებული საფრთხე არ იქცეს რეალობა და საზოგადოებას ჰქონდეს საშუალება ისარგებლოს კონსტიტუციით გარანტირებული უფლებებით.